ჩამოვიდა ცხენი ახსნა მისგან ხესა გამობმული, ზედა შეჯდა გაემართა ქვაბი დახვდა კარგანხმული, მუნით ქალი გამოიჭრა გულმდუღარე ცნო დასმული, ეგონა თუ დაბრუნდაო პირი ვარდი ბროლბაკმული. ვერ იცნა სახე არ გვანდა მისი მისხმისა სახესა, ფიცხლა გაიქცა მიგმართა ზახილით კლდესა და ხესა, მაგარ დაიჭრა დააბა ვითა კაკაბი მახესა, ხმას სცემდეს კლდენი ქალისა ზახილსა მუნერსახესა. მას ხმასა თავი არ მისცა ჭვრეტად წები იწებოდა, ვითა კაკაბი არ წესა ქვეშ მიდამოძა რწებოდა, ტარიელშიც მეუძახდა მწედ თუცა არ ემწებოდა, ავთამლი მუხტა უყურდა თითთა ეხვეწებოდა. ეტყოდა სულე რამს გიყავ კაცი ვარ ადამიანი, უფერო ქმნილნი მინახვან ვარდნე და ისიანი, მისი რა მითხარ ვინ არის ტანსარო პირბაკმიანი, სხვა და რას გიზამ ნუ გეშის ნუ ხივი აგრე ხმიანი, ქალი ეტყოდა ტირილი ცარჩელი უგაზ ბრჭობასა, თუ არ შმაგიხარ დამეხსენ შმაგიხარ მოდი ცნობასა, აწმეტა ძნელსა საქმესა ნუკევ ადვილად ხრობასა, ცუდად ნუ სცდები ნუელი მაგ ამბისა მბობასა, კვლავ ეტყვის ხმაო რა გინდა ანუ მე ნუკევ მე რასა, მაგა საქმესა ვერა იქს ვერცა კალამი წერასა, შენ ერთხელ იტყვი მითხრა რომ მე აჯერ გითხრობ ვერასა, ვითა სიცილი ტირისა ვაგლახი მიჯობს მღერასა, ქალო არ იცი სითმოვალ რა ჭირნი მომითმენიან, ოდითგან ვეძებ ამბათა ესე არ ვისგან სმენიან, შენ მიპოვნი ხარ სიტყვანი ჩემნი რაზმებს აქ წყენიან, ვერ დაგეხსნები მეამბე ჩემგან ნუღარა გწვენიან. ქალმან უთხრა რა შეგესწარ მე ვინ ვარ და ანუ შენო, მზე არ მახლა შეგეტყვები თრთვილო ასრე მით მაწყენო, გრძელი სიტყვა საწყინოა ასრე მოკლედ მოგახსენო, ვერასათვის ვერ გიამბობ რაცა გინდა იგი ქმენო. კვლაც აკითხა ზენარობით მიუყარნა მუხლი წინა, მაგრა ვერა ვერ დაყარა მუდარობა მოეწყინა, პირსა ზედა გაგულიზდა თვალთათ სისხლი მოედინა, ადგათ მათა წამოზინა ყელსა დანა დააბრჯინა. ეგრე უთხრა მე ეზომი ჯავრი ვითა შეგარჩინო, რაგვარა თუ ამატირო ცირემლი ცუდად დამადინო, გიჯობს მითხრა ამის მეტი მართ აღარ არ გაწყინო, თვარა ღმერთვან მტერი ჩემი მოკლას ვითა მოგაკვდინო. ქალმან უთხრა იგეღონე მოიგონე მეტადავი, თუ არ მომკლავ არ მოკვდევი მრთელი ვარ და მოვკვდავი, რა დრა გითხრა სადამძისა ვიყო ჭირთა უნახავი, კვლავ თუ მომკლა სასაუბროდ აღარ მედგას ზედა თავი.